მთავარი და უმთავრესი ბატონო სოსო არის მოსახლეობის ინტერესები. რა თქმა უნდა, ჩვენ ყველანი აქ ანგარიშ ვალდებულები ვართ მოსახლეობის წინაშე. ამიტომ ის მოსახლეობა რო საქმის კურსში იყოს, გატეხილი ტელეფონის პრინციპი რო არ იყოს, გამობრძანდებიან 4-ული კვარტეტი, დათქავენ ფარს რო პრობლემები სირგული მუშაო აგვანებენ აგროს აქეთ სული იგნორია და ეხლა მე იქ რო ავალ მე ამათ გარეშე რამეს გავაკეთე მე უნდა დავიცვა ამათი უფლებები ამლა ჩადიც უყარა ძალიან ბევრი ასე ვთქვათ პოლიტიკური თემები მე როგორც კომპანიის კიდევ ის არ ვახსენებ უნდა ისიდან ჩამოვედინო სპეციალურად ამ თემაზე არაფერი არ მინდა სპეციალურად გამეწე ერთი წამი პოლიტიკა რა შუაშია აი არ დამამთავრებ ადამიანები მეუბნებიან მოდი აქ მოხედე გიშველეო და გიგავის რაიმი ჩემი რაიონი მე პოლიტიკაში ოლიდან დაიწყეს პასპორტის ეკრანი ოლიდან როგორ რეჟიმში გამუშაებდით ამაზე აი მაგას გეუნები აი ზუსტად ახლა გეუნები 4 წელიწადი უკვე გავდახევ ეგრე როგორ არ არის ჯაკები ტიპები მე ფიქრეთ ეგრე არაფერი არა შენ არაფერი ეგრე არ არის ბო ამ ხალხს აქვს მოთხოვნა, ერთი მოთხოვნა, უბრალოდ მეც გეკითხებით, გადადგებით თუ არა. ამ ხალხის მოთხოვნა არის ეს. იძახიან ესენი რომ რა ვარც ეს თხოვნა შენ შესრულდება, ჩვენ გავდივართ სამუშაოზე. ორკაცია ლაპარაკი. ახლავენ. მილიონახევრიანი ქალაქია და ისა და ქია პარალიზებული და ორკაცია ლაპარაკი. არა, არა, გეტყვით. ჩვენ ელოდებით მაგათ გაფიცვასაც. როცა მოწავდი მოაწყოთ. ხალხში მოაწყოთ. უბრალოდ აწყოთ ეს, ზუსტად. ძალიან ცდილობთ. დღეს უნდა დამთავრდეს ეს შეხება და თქვენი გადადგომით. უბრალოდ გამოდი, სამთან დაფრა ერთად. ხო, ერთ ძალიან მარტივ კითხვაზე. ესე იგი, ძალიან კარგი. ბატონოსო, ძალიან კარგი შეხება. თქვენ გეჩქარება შეიძლება. არა, ასე არ არის. ძალიან კარგი შეხება. თქვენ გეჩქარება. თქვენ გეჩქარება. ჩვენ ამ დღემდე მიყვანა. სამათ იღოვნება ბატონმა გიგი უკულავა ბატონმა აკაკი ჩოხაძე ბატონმა ლევა კუპრატაძე არ უნდა ამას 2-4 ერთი ჩვენი მოთხოვნა სასწრაფოდ თქვენი გადადგომა გეროდებით ჩვენ ვილაპარაკეთ რამოდენიმე საათი როგორ ჩვევიათ ხოლმე ნაცებს დემაგოგიური ლაპარაკი შეიძლება და 5 წუთში გადაწყვეტილიყო ის საკითხი, რაზე ჩვენ ვიყავით მოსული. ამ ორი კაცის გადადგომაზე იყო საკითხი დაყენებული. ამიტომ ჩვენ დღეს ველოდებით პასუხს. კონკრეტული პასუხია ან გადადგება, ან არ გადადგება. ესაა კონკრეტული პასუხი. თუ გადადგება, ხვალიდან ბავშვები, მოხუცები და ყველა ის თბილისელი იმგზავრებს ტრანსპორტით, რაზეც თანახმანი არიან მძღოლები. აი დამთავარი. თუ ეს არ შესრულდება, ჩვენ ხვალ მერე ჩამოუყალიბდებით იმ ყველაფერზე, რა იქნება შემდგომი ნაბიჯი. შემდგომი ნაბიჯი იქნება რა? ახლა დარჩეულ მთავრობას თქვენ ხომ ენდობით? შემოვა აქ ყველა ის სამართალ დამცავი, ვინც ზედმიწევნით კაპიკ შეამოწმებენ რა ხდებოდა აქ.
თითქოს და მძღოლებს აქვთ 800 ლარი და 900 ლარი, ბონოს გაირკვა, რომ ნახევარიც არ ქონიათ, აქედან გამომდინარე ამათი მოთხოვნა ამ ადამიანების, რომ შემოვიდნენ და გაარკვიონ, რატომ გვატყუებენ და რატომ ატყუებენ ხალხს. მიძველოდებით პასუხს გადადგომის შესახებ. ეს არის ორი ადამიანი. უშუალოდ თბილისის მერიის ტრანსპორტის სამსახურის უფროსი ბატონი აკაკი ჯოხაძე და გაერთიანების უფროსი ბატონი ლევან კოპლატაძე. ეს ორი ადამიანი ახლა თუ გადადგება, ხვალ ბავშვები და მოხუცები ისარგებლებენ ავტობუსებით. რაც შეეხება ხელფასებს, ხელფასების ზრდაც ასევე შესაძლებელია შესაბამისი ტრანსფერის გამოყოფის შემთხვევაში და დღეს უკვე მეორე საკითხი, ჩემის აზრით პოლიტიზირებული საკითხი, რომელიც შეეხება კონკრეტული ადამიანების გადაყენებას, რაზედაც რა თქმა უნდა დავფიქრდებით, შევაჯერებთ ამას ზღოლებთან და სატრანსპორტო კომპანიის სხვა თანამშრომლებთან ერთად და მივიღებთ შესაბამის გადაწყვეტილებას.